BMG წარმოგიდგენთ. აზოტ 15, ჟანგბად 17 და ჟანგბად 18 ეს არის ის სამი იზოტოპი, რომელსაც საქართველოში კომპანია ჯორჯია აწარმოებს. წარმოებული პროდუქცია ონოკოლგიაში ეგრეთ წოდებული პეტ-სიტი ტექნოლოგიებისთვის, ასევე კარდიოლოგიური და ვენური დაავადებების დიაგნოსტიკისათვის გამოიყენება. პროდუქციის 100% კი ექსპორტზე გადის. დეტალები სიუჟეტში ვნახოთ შემდეგ უკვე ყოფილი იზოტოპების ინსტიტუტის ბაზაზე არსებული მაღალი ტექნოლოგიების დარგის შესახებ სტუმრებთან ერთად გავაგრძელებთ საუბარს და რა თქმა უნდა შორენაც შემოგვიერთდება. სოფლიოს 6 ქვეყანას შორის საქართველო ერთ-ერთია, სადაც სამი სტაბილური იზოტოპის წარმოება მიმდინარეობს. ყოფილი იზოტოპების ინსტიტუტის ბაზაზე 2001 წლიდან შვეიცარიული კომპანია ჯორჯია ფუნქციონირებს და მაღალი ტექნოლოგიების გამოყენებით აზოტ 15, ჟანგბად 17-სა და ჟანგბად 18-ს აწარმოებს. ჩვენი კომპანია ძირითადად წარმოადგენს მაღალ ტექნოლოგიურ დარგს, იქიდან გამომდინარე, ჩვენი პროცესები მეცნიერებად-ტევადი დარგია და საწარმოო პროცესები ავტომატიზირებულია და მოითხოვს მკაცრ რეგლამენტირებას და მკაცრად არის გათვლილი ყველა პროცესი, კონტროლირებადია და თვითონ სოფლიოში არსებობს დაახლოებით 300-მდე იზოტოპის სპეციალისტი, აქედან დაახლოებით 30 ადამიანი არის ჩვენ კომპანიაში. იზოტოპების გამოყენების სფერო მედიცინაა, ის ძირითადად ადრეულ სტადიაზე ონკოლოგიური, ეგრეთ წოდებული პეტ-სიტი ტექნოლოგიებისათვის, ასევე კარდიოლოგიური და ვენური დაავადებების დიაგნოსტირებისთვის გამოიყენება. პროდუქცია ასევე სხვადასხვა მიზნებისთვის სოფლის მეურნეობაში იხმარება. საქართველოში წარმოებული იზოტოპების 100% ექსპორტზე გადის. ძირითადი შემსყიდველი ქვეყნები კი ამერიკა და გერმანია. ჩვენ გვაქვს ISO სერტიფიკატი და გვაქვს GMP სერტიფიკატი. ნებისმიერი ჩვენი ქმედება არის მკაცრად რეგლამენტირებული, საწარმოო პროცესები კონტროლირებადია და არის მკაცრი მონიტორინგის ქვეშ. ყავს ასევე უცხოელი დამკვირვებლები, აუდიტორები, რომლებიც ხშირად ჩამოდიან და გვამოწმებენ, იქიდან გამომდინარე, რომ ხარისხი იყოს დაცული, იმის გამო რომ არ არის ინფორმირებული მოსახლეობა, ხშირად არის ხოლმე ნეგატიური დამოკიდებულება, რომ თითქოს ის მითი, რომ ყოფილი იზოტოპების ინსტიტუტი წამლავს ტერიტორიას და ხალხს, არის სიმართლეს არ შეესაბამება. ქავთარაძის 10 ნომერში მდებარე შენობაში საწარმოო დანადგარები პირველიდან მე-14 სართულის ჩათვლით არის განთავსებული. წარმოების მთავარი ხელმძღვანელი ამბობს, რომ აღნიშნული დანადგარები აქ მომუშავე ადამიანების მიერ დამუშავებული პროექტის საფუძველზეა შექმნილი. სწორედ ამ დარგში ჩადებული 50 წლიანი გამოცდილება განსაზღვრავს ქართული წარმოების იზოტოპების უნიკალურობას. ერთადერთი წარმოება ვარ სოფლიოში, რომელიც აწარმოებს ერთდროულად 3 სტაბილურ იზოტოპს. ჟანგბად 18, ჟანგბად 17, აზოტ 15. ამასთან ერთად ჟანგბად 17-ის წარმოება მხოლოდ ჩვენთან არის ამ რაოდენობის და ასეთი გამდიდრების. ყველაფერი ეს განპირობებულია იმით, რომ ჩვენი წარმოება შეიქმნა ჯერ კიდევ სოხუმის ფიზიკა-ტექნიკის ინსტიტუტში მომუშავე გერმანელი სპეციალისტების დამუშავებების საფუძველზე. იმისთვის, რომ ტექნოლოგიური პროცესები სრულყოფილად წარიმართოს, მისი მართვა 24 საათის განმავლობაში მიმდინარეობს. მონიტორებზე ასახულია მნემოს სქემები, რომელზეც განლაგებულია ყველა ის დანადგარი და ყველა ის პარამეტრი, რომელიც სამართავია და საკონტროლო. ზოგი პარამეტრის მართავთ, იმიტომ რომ საჭიროა მაგას მართვა, ნაკადების მართვა შეგვიძლია, მაგრამ წნევების და ტემპერატურების მართვა შეგვიძლია, მაგრამ შეგვიძლია შევინარჩუნოთ ის რეჟიმები, რომლებიც გვაქვს წინასწარ დადებული. როდესაც რაღაცა ხდება და პარამეტრი გადის იმ რეჟიმიდან, რაც შესაძლებელია, ისმის ალარმის ხმა, რომელიც ხო ჩვენ გავიგონოთ, ზუსტად შესაბამისად ოპერატორი ღებულობს გადაწყვეტილებას თუ რა როგორ უნდა მოიქცეს. ჯორჯიაში აცხადებენ, რომ დღესდღეობით მოთხოვნა მიწოდებაზე დიდია. შესაბამისად კომპანია სამომავლოდ წარმოების გაზრდას გეგმავს. შორენა ლორთქიფანიძე სამოქალაქო საბჭოს წარმომადგენელს, პოლიტოლოგს ვიქტორ დიდიშვილს, კომპანია ჯორჯიას დირექტორს და ირაკლი ბოგუჩავას, კავკასიის ლოჯისტიკური კომპანია კალოკის წარმომადგენელს მასპინძლობთ. მინდა რომ დავიწყოთ შორენასგან, დღეს შევაჯამებთ გარკვეულწილად. შევაჯამებთ ეს ორი კომპანია, მაინც ის არის ჩემი მთავარი კითხვა.
დავიწყოთ. საშუალებას რო ერთგვარი მოდერაციაც გამოიწვია. კი, აუცილებლად. ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში ჩვენ სტუმრებს. არ მინახავს და ეთერში მაინც შევხვდით. დიახ, ანუ მთელი ჩვენი ამ რუბრიკის მთავარი საკითხი იყო სტრატეგიული პროდუქციით ვაჭრობა. ანუ იმ პროდუქციით, რომელიც განსაზღვრულია ევროკავშირის ნუსხებში, ხო? სამხედრო პროდუქცია და ორმაგი დანიშნულების პროდუქცია. რატო გვაინტერესებს ეს თემა? იმიტომ რომ ის განსაკუთრებულ ეროვნულ და საერთაშორისო კონტროლს ექვემდებარება გავსი პროდუქციით ვაჭრობა. დღევანდელი ჩვენი სტუმრები არიან ბატონი ვიქტორი, რომელიც წარმოადგენს ესეთი მაღალ ტექნოლოგიურ ცენტრს, თუმცა დღეს ის პროდუქცია, რასაც აწარმოებენ CPI-ში, ის აღარ კონტროლდება. აი საინტერესო რა არის, რომ ისე ვითარდება დარგების სფეროები, შეიძლება რაღაც მომენტში აღარ შედიოდნენ ამ სიაში, მაგრამ შეიძლება ხვალ დადგეს მომენტი, როდესაც კვლავ დასჭირდეთ მათ ეს სპეციალური ლიცენზირება და ნებართვები შესაბამისი სახელმწიფო უწყებებისგან. მაგრამ რაც შეეხება სატრანსპორტო კომპანიას, ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ისინი ემსახურებიან ორმაგი დანიშნულების პროდუქციის ტრანსპორტირებას საქართველოს ტერიტორიაზე და გარეთ, რაზეც ბატონი ირაკლი თვითონ მოგვახსენებს და საინტერესოა ბუნებრივია აი სატრანსპორტო ლოჯისტიკური კომპანიის პერსპექტივიდან დავინახოთ თქვათ სტრატეგიული პროდუქციის გადაზიდვების სპეციფიკა და როგორ მუშაობს ეს კომპანიები საქართველოში. ანუ რის რო შევაჯამოთ. ჩვენ გვინდა რომ საზოგადოება მიცოდეს აი ასეთი ტიპის კომპანიები bis შესახებ რას აკეთებენ, რა სპეციფიკაა, რატო ამ მნიშვნელოვანი შესაბამისობა საერთაშორისო და შიდა მოთხოვნებთან და სტანდარტებთან და რომ ჩვენი ქვეყანა რაღაცა მცირე ზომით, მაგრამ რაღაცნაირად რაღაცას აწარმოებს და აკეთებს. ვიქტორისგან დავიწყოთ. სიუჟეტის დროს რეპლიკა მქონდა, რომ ადგილი, სადაც ეს ქარხანა მდებარეობს, ყოფილი იზოტიპის ქარხანა, ერთი შეხედვით ძალიან დიდ ფერს იკავებს და რამდენად არსებობს იმის რისკი, რომ საერთოდ რამე საფრთხე შეექმნას მის არსებობას, მაგრამ მინდა დავიწყოთ იმ წარმოებიდან, რომელიც თქვენს ქვეშ არის ამ შემთხვევაში. სიუჟეტის ნახსენები იყო, რომ ექსპორტზე გადის ეს მასალები, რომელ ქვეყნებს აწვდით, რამდენად მოცულობითია და საქართველოსთვის რამდენად მნიშვნელოვანია ამის არსებობა საერთოდ. იზამშვიდობისა, მადლობა მოწვევისთვის. ჩვენ ვაწვდით კონკრეტულად ანუ იმის გამო რომ წარმატება იყოს მაქსიმალურად გაყიდვა და ჩვენი წარმატება ვაწვდით ექსკლუზიურად ერთ კომპანიას, გერმანულ კომპანიას, რომელიც შემდეგ მთელი მსოფლიოს მასშტაბით ახდენს ჩვენი პროდუქციის დისტრიბუციას. ანუ გარკვეულია დაკავშირებული იმ რისკებთან, რომელიც ჩვენ გვინდა თავიდან ავიცილოთ, ეს არის ფინანსური რისკები, არის შენახვის, დისტრიბუციის, რეკლამირების, მარკეტინგის რისკები, რომელსაც ეს კომპანია, კონკრეტული კომპანია ექსკლუზიურად თავის თავზე იღებს. რაც შეეხება ჩვენ პროდუქციას მოცულობას, ხარისხი, რა თქმა უნდა, კონკურენტუნარიანია, მოცულობით რამოდენიმე ქვეყანა აწარმოებს გავსი სახის პროდუქციას, რუსეთი, ჩინეთი, აშშ, იაპონია და ისრაელი. ანუ სოფლიოში სულ მსგავსი ანალოგიური პროდუქციის წარმოებელი 7 კომპანია არსებობს. აქედან ერთ-ერთი პროდუქტი, რომელსაც ჩვენ ვაწარმოებთ, ეს არის ჟანგბად 17. ხოლო ჩვენ კომპანიაში იწარმოება სოფლიოს მასშტაბით. დიახ. და ჩვენი თავარი მოლოდინი ზუსტად უკავშირდება ამ პროდუქტს მომავალში, იმიტომ რომ დღესდღეობით ეს პროდუქტი მხოლოდ კვლევითი მიზნებისთვის გამოიყენება, დიახ. და მომავალში ვფიქრობთ, რომ მოხდება ამ პროდუქტის ასეთი პროდუქციის წარმოება, მით უმეტეს, როცა ასე შეზღუდულად ხდება მის წარმოება სოფლიოს მასშტაბით. ანუ ზოგადად არსებობს ორი სახის იზოტოპი, არის რადიოაქტიური იზოტოპი და არის სტაბილური იზოტოპი. ჩვენ ვაწარმოებთ მხოლოდ სტაბილურ იზოტოპებს, არაფერი არ გვესაქმება რადიოაქტიურ იზოტოპებთან, არც მომავალში გვეგმავთ, არც სურვილი გვაქვს მსგავსი სახის იზოტოპების წარმოების. ასე რომ ჩვენი პროდუქტი არის მხოლოდ მშვიდობიანი მიზნებისთვის გამოიყენება და არანაირი საფრთხე ეკოლოგიურად ან ადამიანების მოსახლეობისადმი არ არსებობს. თვითონ პროცესი არის სრულად დახურული, არ ხდება რაიმე სახის მავნე ზემოქმედება გარემოზე და ძირითადად ყველა ქმედება, რომელიც ჩვენთან ხორციელდება, არის შეთანხმებული გარემოს დაცვის სამინისტროსთან, გვაქვს გარემოს დაცვის შეფასების ანგარიში
შეიძლება მახსნა რომ არ ექვემდებარება ნაწილობრივ ეს შემოწმებას ვინ ამოწმებს მაინც ამ ყველაფრის მიუხედავად თქვენ თვითონ რამდენ ხანში ერთხელ ამოწმებთ იმ ტექნიკას, იმიტომ რომ აქ იყო საუბარი საგანგაშო სიგნალზე, იმ შესაძლებლობაზე, რომელიც შეიძლება გაჩნდეს. ვინ არის შემოწმებელი და რაზე იღებთ პასუხისმგებლობას ამ შემთხვევაში და რა სისტემით ხდება ეს კონტროლი? მოგახსენეთ, ანუ პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ თვითონ სტანდარტი, GMP სტანდარტი მოიცავს იმ პროცესებს, რომელიც კონტროლთან, მონიტორინგთან არის დაკავშირებული. ჩვენ გვაქვს GMP სერტიფიკატი, ასევე ISO სერტიფიკატი, გარკვეული კუთხით ISO-ს აუდიტორებიც ამოწმებენ, GMP-ს აუდიტორებიც, ასევე ის მომწოდებლები, ვისთანაც უბრალოდ მყიდველები, ვისაც ჩვენ ვაწვდით პროდუქციას, მათ საკმაოდ მკაცრი მოთხოვნები აქვს და ყოველწლიურად მათი აუდიტორები ჩამოდიან და თვითონ პროცესი არის მუდმივად კონტროლის ქვეშ. ავტომატიზირებულია მთელი საწარმოო ციკლი, რაც გულისხმობს სენსორებს, სხვა მანომეტრებს და ასე შემდეგ. ამას დამატებული გარემოს დაცვის სამინისტრო, რომელიც ყოველწლიურად მოდის და გვამოწმებს. თუ რაიმე შენიშვნა ვითვალისწინებთ, ხდება ამის ჩვეულებრივი პრევენცია და მინდა სრული პასუხისმგებლობით განვაცხადო, რომ არანაირი საფრთხის შემცველი მავნე ზემოქმედება ან ეკოლოგიაზე, ან გარემოზე, ან მოსახლეობაზე ჩვენი მხრიდან არ ხდება. ეს არც გაქვთ ვიქტორ თქვენ არაფერი სამტკიცებელი. წლებია, ვინც ოდნავ მაინც იცის სტაბილური იზოტოპების თემა და ვინც აი რა ვიცი, ხელზე ჩამოსათვლელი უპირატესობა, რაც ამ ქვეყანაში შეიძლება გააჩნდეს კონკურენტული უპირატესობით სახით, რომ პოზიციონირებდეს და twin გაწყალობილობის გარდა უბრალოდ მარტო корпуსებზე არ ფიქრობდეს კონკრეტულ ლოკაციაზე. ეს ბევრი სალაპარაკო არ გვექნებოდა. თქვენ წარმატებები განსაკუთრებული შორენა ისე თქვენი მოდერაცია, მაგრამ ეს რო არ მეთქვა არ შემო. არა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენი მიზანი რა არის, რომ წარმოვაჩინოთ პრინციპში ის კომპანიები, რომლებიც ძალიან მნიშვნელოვან რამეს აკეთებენ. ასევე მნიშვნელოვანია ის, რომ რამდენი წელი 61 წლიდან არსებობს ეს ორგანიზაცია და აქვს ისტორია, ანუ თავისთავად საამაყოა, რომ რაღაცა დღევანდელი წარმოება ეფუძნება აი ამ სამეცნიერო კვლევითი და განვითარების აი ესეთ მნიშვნელოვან პროცესს და აი ვიქტორმა აღნიშნა რომ 30 მეცნიერი მთელი მსოფლიოს 300 იზოტოპის სპეციალისტიდან სწორედ ამ კომპანიაში ასე რომ მნიშვნელოვანია დაფასება, აღიარება, თქვათ მსგავსი ტიპის შეიძლება ითქვას რომ ეს არის ჰაი-ტექი ქიმიის სფეროში, ხო, რასაც ეს კომპანია აკეთებს, ასე რომ ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც ვთქვით, დღესდღეობით იმის გამო რომ ეს ნუსხები ორმაგი დანიშნულების პროდუქციის მუდმივად იცვლება, რაზეც ჩვენმა წინა სტუმარმა საბაჟო დეპარტამენტიდან აღნიშნა კიდეც, ცნობიერება ბუნებრივია ამ კომპანიებს მაინც ესაჭიროება და მნიშვნელოვანია საერთაშორისო სტანდარტების და ნორმების შესახებ და ამიტომ მოხვდა სწორედ ეს კომპანია ჩვენი თვალთახედვის არეში და ასევე ჩვენ აღნიშნეთ, რომ კალოკო 2006 წლიდან არის ბაზარზე ლოჯისტიკური გადამზიდავი კომპანია და ბატონო ირაკლი, თუ შეიძლება აი თქვენი საქმიანობის სპეციფიკის შესახებ, იმიტომ პრინციპში ჩვენმა მაყურებელმა საზოგადოებრივ ბევრი არაფერი არ ვიცით ამის შესახებ, არა და ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ბიზნეს მიმართულება, საერთოდ ესეთი, როდესაც ბიზნესების კლასიფიკაციაში ლოჯისტიკური გადამზიდავი კომპანიები თანამედროვე მსოფლიოში ძალიან დიდ როლს თამაშობენ და აი თუ შეიძლება გვიამბოთ თქვენი კომპანიის შესახებ და ასევე ორმაგი დანიშნულების პროდუქციასთან შეხებასთან დაკავშირებით. დიდი მადლობა მოწვევისათვის, დიდი მადლობა თქვენი ინტერესისათვის. ჩვენი კომპანია მართალია 2006 წლიდან არსებობს, მაგრამ დიდი არ არის. ჩვენი კომპანიის საქმიანობა მოიცავს სატრანსპორტო გადაზიდვის თითქმის ყველა სფეროს. უფრო ნაკლებად ვიტვირნავით, მაგრამ სარკინიგზო, საავტომობილო, საკონტეინერო, საზღვაო, რა თქმა უნდა და ასე შემდეგ. ეხლა აქ საუბარი იყო ორმაგი დანიშნულების ტვირთებზე. ორმაგი დანიშნულების ტვირთები არის ისეთი ტვირთები, რომელიც შეიძლება გამოყენებული იქნას როგორც სამხედრო საქმეში, ისევე არასამხედრო საქმეში. იყო პერიოდი 2007-8 წლები დაახლოებით, როდესაც ჩვენ მთლიანად სამხედრო ტვირთებს ვზიდავდით. და ეს სამხედრო ტვირთები იყო განკუთვნილი მაშინ ამერიკის შეერთებული შტატები
აქ ატარებდა წოთნისა და აღჭურვის პროგრამას თუ გახსოვთ და ამერიკელი და ქართველი სამხედროები ერთობლივად იწვრთნებოდნენ რა. და ამისათვის საჭირო იყო ჩამოტანა სამხედრო დანიშნულების ძირთებისა, იქ როგორც არის ამოფეთქებლები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ცხადე ეგ არ იყო ნამდვილი ჭურვები, რომლებიც აზიარებს, მაგრამ მაინც იყო ძალიან სახიფათო, ხო. სახიფათო იყო, დღეს აღარ ხდება ეგა. მაგრამ თქვენ სხვა პროდუქცია. ჩვენ ახლა სხვა პროდუქცია გვაქვს. და მე მახსოვს რომ მაშინ იმდენად შეიძლება ეს პირველი იყო ჩვენთვის ან შეიძლება იმდენად საფრთხილო იყო რომ თითო ავტომობილს რომელზეც იდო კონტეინერი წინ და უკან მიყვებოდა სამხედრო პოლიციის მანქანა რომ აქ მანქანას რამე საფრთხე არ შექმნოდა ან გადასასვლელებზე ან სადღაც და ასე შემდეგ. ეხლა დღეს რას ვაკეთებთ? დღეს ჩვენ ვზიდავთ და ჩვენ ვართ ალბათ ყველაზე დიდი გადამზიდველები საქართველოში, ეგრეთ წოდებული ციანიდისა, ნატრიუმის ციანიდი. ციანიდი მოგეხსენებათ, ეს არის შხამი. დაგვაზე პირებინე ეს ეგ. ხელმა საქართველოს გაიგო ეგ. ჩვარი გვეწეროს წას. ხო. ესე იგი და ეს ციანიდი საქართველოში შემოდის დიდი რაოდენობით კონტეინერებით შემოდიოდა. რა რისკის არის ეს საჭირო? ეს საჭირო არის ოქროს აწარმოებაში. ძალიან დიდი რაოდენობით. ამას ხმარობს RMG Gold-ი, ამას ხმარობს სომხური კომპანია არის ოქროს წარმოებული და ამას ხმარობს აზერბაიჯანის კომპანია. თავდაპირველად ჩვენ დაგვიკავშირდნენ აზერბაიჯანელები. სხვა შორის ამ ციანიდს აწარმოებს აქვე რუსთავის ქარხანა. ხა ეს მინდოდა მეკითხა, როდესაც ყავს ეს ჩვენ მართალი გითხრათ, გვიკვირდა რომ გვერდზე არის რუსთავი და აზერბაიჯანიც რაღაც 150-200 კილომეტრია, ჩვენ ჩამოქონდა ეს ციანიდი კორეიდან. წარმოიდგინეთ საიდან. ეხლა რატომ იყო ესა მე ვერ გეტყვით შეიძლება იქ ფასზე შეთანხმდეთ ვერ შეთანხმდეთ რაღაცა იყო მაგრამ ჩვენ გავავლევდით ჩამომიტანე კორეიდან რაც უფრო შორიდან მოგაქ ეს ტვირთი რა თქმა უნდა უფრო მით უფრო მეტი სიფრთხილები უნდა დაიცვა ეხლა რა სიფრთხილე უნდა დაიცვა ეს კონტეინერი ჩამოვიდა ფოთის პორტში ერთი ფოთის პორტში ისაც უნახავს კონტეინერები ერთი მეორეზე ალაგია რაღაც 10-12 სართულად არის და შენ რო გინდოდეს თქვა შენი კონტეინერის გამოტანა შეიძლება ის იყოს მესამე რიგში ამიტომ ზედა 9 რიგი უნდა მოაშორო ეს გამოიტანო და ასე შემდეგ ესენი ალაგია ცალკე ესენი არ არის იმდენი რამდენიც ისა ამიტომ ამის ზედმეტი აწევა და აწევა იქ მირტყვა მორტყვა რომელიც ხდება ხოლმე რა პორტში ხშირად ეგეთი რამები არ არის ასურველი. გარდა ამისა, ჩვენ გვაქვს აღებული სერტიფიკატები. ხა როგორი სერტიფიკატია ეს? ჯერ უნდა მიხვიდე სამხრეთ თავდაცვის სამინისტროში, იქ უნდა აიღო სერტიფიკატი იმის შესახებ, რომ მე მზათა ვარ, მაგ ჩემი ავტომობილები, ჩემი მძღოლები არიან ინსტრუქტაჟ გავლილები, მძღოლებისთვის გვაქვს სპეციალური დასაცმელი იქ რაღაც ჩეკმები იქ რაღაც სპეცდასაცმელი კომბინეზონები, რაღაც აირწიანაღები, რაღაცები, იმისაც რომ ვინც გზაში რაიმე პრობლემა შეიქმნას, რომ მძღოლი ისინი ცეცხლ მაკრობები, რომ მძღოლი უსაფრთხოდ იყოს და გარდა ამისა ეს ტვირთი, როდესაც მიდის უკვე დანიშნულების ადგილას, იქაც იგივე უსაფრთხოების ზომებია დაცული. აი ვთქვათ, ესკორტი ჭირდება, ესკორტი, ანუ ეს გამცილებლები ჭირდება. მაგრამ კანონი ითვალისწინებს, მაგრამ არა, კანონი ითვალისწინებდა, მე თქვენ რო გითხარით, ადრე, აი ეს მაშინ იყო ბომბები და რაღაც ეგეთი რამეები. ამ ტვირთებზე? ეხლა ამ ტვირთებზე თუ სამი მანქანა მიდის მხოლოდ, ესე ვთქვათ, კონვოი, რომელშიც სამი მანქანა შედის, მაშინ არ ითვალისწინებს. და თუ სამზე მეტი მანქანა შედის, მაშინ ჭირდება ეს ესკორტი. ბატონო ირაკლი, თქვენ ერთადერთი კომპანია ხართ საქართველოში ლოჯისტიკური, რომელიც მსგავს ტვირთებს ემსახურება? არა, არის კიდევ სხვა კომპანია, არის კატონი, მაგრამ ჩვენ ვართ ძირითადი, ესე ვთქვათ, უმეტესობა ასეთი. რა შეიცვალა ამ პერიოდის განმავლობაში ამ ტვირთების გადაზიდვის ნაწილში, იგივე მოთხოვნებთან დაკავშირებით, უსაფრთხოების წესებთან დაკავშირებით, რა იყო ამ პერიოდი 2006 წლიდან რა
დროსაც ამ ტვირთებს გააზიდავთ, რამე ცვლილებები შევიდა, თქვა უსაფრთხოების ნორმებში? მე ვერ ვიტყოდი რომ მაინც ბევრი ცვლილებები შევიდა უსაფრთხოების ზომებში, იმიტომ რომ როგორც ადრე ეხლაც თავდაცვის სამინისტროში აიღო ეს უფლება, სერტიფიკატი, შემდეგ უნდა წახვიდე ამის მერე შემოსავლების სამსახურში და შემოსავლების სამსახური გააძლევს აი ცნობას, რომელთაც დაждები მანქანაზე და წამოიღებ ამ ტვირთს. აი ეს არის დღეს ჩვენი რეგულაციები მთლიანად, მეტი არაფერი. და რაც შეეხება ტვირთის რაოდენობა შეიცვალა, არ შეიცვალა, ბოლო ხანებში მოხდა ისეთნაირად, რომ აზოტის ხარხანამ, რომელიც სამწუხაროდ, აი უნდა ვთქვა ახლა ძალიან გულის ტკივილი. სამწუხაროდ ბოლო წელიწადი არის, ბოლო ერთი წელიწადი არის თითქმის გაანახებდა თავისი წარმოება და რატომ და რა მიზეზი არის მე იქ არ ვიცი, იქ რაღაც მენეჯმენტის ცვლა მოხდა თუ რაღაცები, იმის მაგივრად რომ 2 წლის წინათ რო ვიყავით ჩვენ მათთან, ესე იგი გვპირდებოდა რომ რაღაც 40 მილიონი თუ რაღაცა უნდა ჩავდო და ამის წარმოება უნდა გავზარდოს, ამიტომ რომ ამას ყიდველი ყავს და რომ ეს უნდა ყორეი და კი არ უნდა შემოგვეტანა, იქეთ მე გაგვეტანა საკუთარ თქვენ ადგილობრივად წარმოებულ ნატრიუმის ცხელზე ადგილობრივად წარმოებულ, მაგრამ ეხლა არის საშუალება იმისა, რომ ვინაიდან ვეღარ აწარმოებს ეს ჩვენი აზოტი იმდენი რაოდენობის ტვირთს, რამდენი ჭირდება თქვათ გედაბეკის ხარხანას, რომელიც არის აზერბაიჯანში, ეს აზერბაიჯანელები ისე მიიბრუნეს პირი კორეისაგან და ესე იგი ისე იქიდან უნდა ჩამოვიდნენ. ძალიან საწყენია მართალი რომ გითხრათ, ჩემთვის როგორც საქართველოს მოქალაქისთვის და პატრიოტისთვის ამ ქვეყნის, რომ ჩემ ქვეყანაში შეიძლება უნიკალური პროდუქციის წარმოება, აი როგორც ახლა ლაპარაკი იყო აქა. უნიკალური პროდუქცია, ეხლა თქვენ წარმოვიდგინეთ თქვენი პროდუქცია ის ჟანგბადი 17 თუ 19, ხო? რომ ადგენ და გაანახევრა და მოკლათ. ხო და არა ეს რა ჭკუა მითხარ, ეს მენეჯმენტის ჭკუა იქნება? მე არ ვიცი შეიძლება რაღაც მიზეზი. პენსიონერებისაკენ უნდა წავიდეთ, შევაჯეროთ შორენა პრინციპში. მე მგონი გავაგზავნებთ ამ თემებზე საუბრს ბატონო. მადლობა რომ ამდენი ახალი თემა გითხარით. კი ბატონო, დიდი მადლობა თქვენ რომ მომისმინეთ. ვიქტორ, ურმესი მადლობა მომბრძანებისთვის. სტაბილურად გქონდეთ ჩვენი გვერდში დგომის იმედი, სტაბილურ ზრდობას. ხო, მართლა გეუბნებით გულწრფელად ამას და შორენას განსაკუთრებული მადლობა. პირიქით, თქვენ მადლობა, აი ესეთი ინტერესისთვის. დიახ, დიდი მადლობა თქვენ ინტერესისთვის. მე მგონი ძალიან საინტერესო რაღაც რუბრიკა გქონდა, სადაც ჩვენ შევძელით სიახლე მიგვეწოდებინა ჩვენი მომხმარებლისთვის და კიდე აღმოგვეჩინა ისეთი კომპანიები, რომლებიც რაღაც განსაკუთრებულ სპეციფიკურ სტაბილურად გადავზრდათ თუ იქნება ძალიან ჩვენთვის სწორედ ეს არის მნიშვნელოვანი, რომ რაღაცა სტაბილურობა თქვენი დამსახურებით ჩვენს ეკონომიკას გქონდეს და ამავე დროს საერთაშორისო ნორმებთან ვიყოთ სრულ შესაბამისობაში და დიდი მადლობა. მადლობა შორენა ლორთქიფანიძეს, განსაკუთრებულად კიდევ ერთხელ მინდა მადლობა უთხრა მას როგორც სამოქალაქო საბჭოს წარმომადგენელს და პოლიტოლოგს ამ რუბრიკაში ჩართულობისთვის და თანაწამყვანობისთვის. კიდევ ერთხელ ვიქტორ დიდიშვილი, კომპანია CPI ჯორჯიას დირექტორი და ირაკლი ბოკუჩავა, კავკასიის ლოჯისტიკური კომპანია კალოკოს მმართველი პარტნიორი. დიდი მადლობა მომბრძანებისთვის, წარმატებულ დღეს გისურვებთ.